მოგესალმებით, ეთერშია დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს ხათუნა ჩანქსელიანი გაგაცნობთ. ადგილობრივი თვითმმართველობის პირველადი მონაცემები ჯერ კიდევ თვლის პროცესშია, მაგრამ CSKO პირველად მონაცემებს უკვე ავრცელებს. პირველადი მონაცემები ასევე ცხადი ხდება საარჩევნო უბნებიდანაც. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგები ბოლომდე დათვლილი ამ დრომდე არ არის, თუმცა ცნობილია წინასწარი მონაცემები. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის პოსტზე 68,77%-ით ქართული ოცნების კანდიდატი მერაბ ჭანუყვაძე ლიდერობს. 10,45% მიიღო მინდია კეჭაყმაძემ არასაპარლამენტო ოპოზიციიდან. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა შალვა თავდიშვილმა კი ხმების 20,78% მოიპოვა. ჩოხატაურში კოალიციის კანდიდატი ირაკლი კუჭავა 43,82% ლიდერობს. მეორე ადგილზე მაია კუტუბიძე 25,4%-ითაა. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატმა გურამ ჩალოგაშვილმა 15,46% მიიღო. ავთანდილ ჯაშმა ნინო ბურჯანაძის პარტიიდან ხმების 5,39% მოიპოვა. დავით ბერიშვილმა კი ხმების მხოლოდ 0,3% მიიღო. რაც შეეხება ლანჩხუთს, აქ 44,38% ზაზა ურუშაძე მიიღო. მეორე ადგილზე 36,82%-ით ბარნა ჭყონია. რამაზ გვარჯალაძემ 12,73%, დარეჯან ესართიამ კი 6,18% მიიღო. ეს მონაცემები სავარაუდოდ ლანჩხუთში მეორე ტურის ჩატარების აუცილებლობაზე მიუთითებს. ქალაქ ოზურგეთშიც ასევე სავარაუდოდ მეორე ტური გაიმართება. ხმები კი ასე გადანაწილდა. ბეგი სიორიძე 34,99%, შოთა გოგიბერიძე 22,11%, ვანო ტაბატაძე 17,13%, კახა ჩავლეშვილი 11,98%, ლევან გოგუაძე 9,3%, ხოლო მირზა ჩხიკვიშვილი 2,28%. ქალაქ ოზურგეთის საკრებულოში სავარაუდოდ 8 მანდატი კოალიცია მიიღო. 4 დამოუკიდებელმა კანდიდატებმა, თითო კი ნაციონალურმა მოძრაობამ, ბურჯანაძის პარტიამ და პატრიოტთა ალიანსმა გაინაწილეს. ოზურგეთის რაიონულ საკრებულოში 32 მანდატი ოცნების იქნება, 5 დამოუკიდებელი კანდიდატების, 2 პატრიოტთა ალიანსის, 1 ნაციონალური მოძრაობისა და ასევე 1 ბურჯანაძის პარტიის. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დამთავრებიდან 1 საათში ოპოზიციური პარტიის მერობის კანდიდატებმა ჩართულობის ცენტრში ბრიფინგი გამართეს და არჩევნები შეაფასეს. აწუყო მერობის ყოფილმა კანდიდატებმა ირმა კვაჭანტირაძემ, კახა ჩავლეშვილმა და მირზა ჩხიკვიშვილმა იმ დარღვევებსა თუ გადაცდომებზე ისაუბრეს, რომელიც არჩევნების დღესა თუ წინარე პერიოდში მათი აზრით ოზურგეთში მრავლად დაფიქსირდა ფსიქოლოგიური ზეწოლა, სახელისუფლო რესურსის გამოყენება, გაყიდული ხმები. ეს არასრული ჩამონათვალია იმ ბრალდებებისა, რომელსაც ყოფილი კანდიდატები მართლ პარტიას უყენებს. შეიძლება საარჩევნო დარღვევები დაფიქსირდეს უბნის გარეთ და უბანში, ანუ უბნის გარეთ შეიძლება მოხდეს ამომრჩევლის თავისუფალ ნებაზე ზეწოლა. აი ამ სახის მანიპულაციებს ჰქონდა ადგილი და ჩვენ შევეცდებით, რომ აი ამენაირი ფორმით მიმართოთ შესაბამის ორგანოებს, ამ წუთას მუშაობთ ამ საკითხზე. ფიქრობთ, რომ იყო ძალიან სერიოზული დარღვევები. როგორც წინა საარჩევნო კამპანია იყო არა კეთილსინდისიერი, არა თანაფარდობითი, ასევე დღევანდელი დღეც იყო მსგავსი. ანუ მე ვგულისხმობ ადამიანების დაშინებას, მოსყიდვის ფაქტებს და ზეწოლის ფაქტებს. ჯერ ოფიციალურად არ არის გამოცხადებული შედეგები, მაგრამ მე უნდობლობას უცხადებ, რა თქმა უნდა, იმას, რასაც დღეს ხელისუფლება თავზე გვახევს, ის დაწერილ პროცენტებს, რასაც უკვე ფურცლებზე აქვს დაწერილი და გადატანა უნდა და თავზე მოხვევა უნდა. მე ამას ნამდვილად არ ვეთანხმები, მე კიდე დაველოდები შედეგებს და ამის შემდეგ გავაკეთებ უფრო კომენტარს. ჩართულობის ცენტრში გამართულ ბრიფინგს ნაციონალური მოძრაობის, საქართველოს გზისა და პატრიოტთა ალიანსის მერობის კანდიდატები არ დასწრებიან. მერობის კანდიდატი ბეგლარ სიორიძე არჩევნების შედეგებს აფასებს და მეორე ტურისთვის ემზადება. არჩევნების მეორე დღეს კოალიციის მერობის კანდიდატმა ბეგი სიორიძემ ბრიფინგი გამართა და ჟურნალისტებს მიღებულ შედეგებზე ესაუბრა. მან თითოეულ ოზურგეთელს თანადგომისთვის მადლობა გადაუხადა და მეორე ტურისთვის მზადყოფნა დააფიქსირა. გამარჯვება მიულოცა კოალიციის გამგებლობის კანდიდატს მერაბ ჭანუყვაძეს და ზოგადად საარჩევნო პროცესი გამჭვირვალედ და დემოკრატიულად შეაფასა. სრულ დემოკრატიულ ვითარებაში ჩატარდა ჩვენი მთელი წინა საარჩევნო კამპანია და გუშინდელი დღე იყო ამისი დასტური. და ყველა მოდით ნურავინ მოეცდება იმის წარმოჩენას, რომ
თითქოს ვინმე არჩევნების გაყალბებას აპირებდა, ან ვინმეს გულში გაუვლია ქართული ოცნების მხრიდან ასეთი რაღაცა. უდიდესი მხარდაჭერა მივიღე არა პარტიული ნომენკლატურისაგან, არამედ უშუალოდ ხალხისგან. სწორედ ეს მაძლევს სტიმულს, რომ გაორმაგებული ძალისხმევით მიუდგე მეორე ტურის ჩატარებას. წმინდა გიორგის ტაძრის გალავანი ჩამოინგრა. გალავნის დაზიანება ძლიერმა წვიმებმა სტიქიურმა მოვლენებმა და მისმა სიძველემ განაპირობა. მართალია ეკადიის ტაძარი სულ ცოტა ხნის წინ აიგო, თუმცა გალავანი არ განახლებულა. ბიზნესმენი მერაბ კონტრიძე, რომელმაც წმინდა გიორგის ეკლესია ააგო, მალე გალავნის აღდგენაზეც იზრუნებს. იყო აქ ზარები ყოდა ძველი გაკეთებული კედელი არა სხვა და გალავანი და უნდა გაგვეკეთებია ყველაფერი გაკეთებული იყო ხარშაღრიცხვა ყველაფერი პროექტი ის მაგრამ ვერ მოასწარდა უბრალოდ გახსნასთან დაკავშირებით რომ გაგვეხსნა გვინდოდა და მე მოხდა ამ წვიმებაზე ამ ფერის რო ჩამოინგრა და ხლა ყველაფერი უკვე საპატრულო სამაშველო ყველაფერი იყო და გაკეთებია გავაკეთებთ რა. გამოშვებას ამინდის პროგნოზით ვაგრძელებთ და ვნახოთ როგორი ამინდი იქნება ხვალგურიის რეგიონში. ოზურგეთში უმეტესად მზიანი ამინდი იქნება, ჰაერი დღისით 27, ღამით კი 16 გრადუსი დაფიქსირდება. მზიანი იქნება ამინდი ლანჩხუთში, ტემპერატურა დღისით აქ 29 გრადუსს მიაღწევს, ღამით კი 17 გრადუსი დაფიქსირდება. უმეტესად მზიანი ამინდი იქნება ჩოხატაურში, ტემპერატურა დღისით 29, ღამით კი 17 გრადუსი დაფიქსირდება. ასეთი იქნება ამინდი ხვალგურიის რეგიონში, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.